მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს ქართული ოსმა ბისდორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ცოცო ვახტანგიშვილი ამჯერად დორის რაიონის სოფელ ატენის მკვიდრებს შეხვდა და კოალიციის სამოქმედო გეგმა გააცნო. ადგილობრივებმა დეპუტატობის კანდიდატთან სოფელში არსებულ პრობლემებზეც ისაუბრეს, მათი თქმით მოსახლეობის უმეტესობას სახნავ სათესი ნაკვეთების დამუშავების საშუალება არ აქვს. ვახტანგიშვილის განცხადებით ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში კოალიცია მათი პრობლემების მოგვარებაზე ისრუნებს. ის ვინც პენსიაში არ არის, ჯერ პენსია რა არის, ისიც არ აქვს. მამული და შემოსავალი არა და თუ რამე მოიყვანა, ვესად ვერ გაყიდის. ანა გადაყაროს, ან ვიღაც ვაწარს უნდა ჩააბაროს კაპიკებში და წამლის ფულსაც ვერ აიღებენ. წამალი რო არა, შევასხურო. მთავრობა სოფლის მეურნეობა არ აფსოს. მთავრობა სოფლის მეურნეობა აფსოდეს კეზერე, რომელიც სოფელში არ ყოფილა, გამოაცხადეს ტელევიზორში, მე მოვიშნე. სოფელში არ ყოფილა და მინისტრად დასწრდა. იმან რა უნდა იმინისტრო, მე რა უნდა მიმინო, მინისტროს რა უნდა რა უნდა სოფლის მეურნეობაში ვინც კი იყო მინისტრი, ყველა დამნაშავეა. დღეს ქონდა არაჩვეულებრივი შეხვედრა ატენის ხეობაში. თქვენ ნახეთ, თქვენი თვალით როგორი განწყობა არის საზოგადოებაში, ყველა არის ცვლილებების მოლოდინში.